მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მე ვარ ჟურნალისტი ჟანა ასანიძე. დღეს თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა პარტიას მოძრაობა თავისუფალი სამართლიანი საქართველოსათვის უკაცრავად. სტუდიაშია პარტიის თავმჯდომარე ბატონი სერგო ჯავახიძე. ბატონო სერგო, ძალიან ბევრი სასაუბრო თემა დაგროვდა მას შემდეგ, რაც თქვენ, ასე ვთქვათ, წინა ეთერი გქონდათ თავისუფალ ტრიბუნაში. მას შემდეგ იყო ბიძინა ივანიშვილის სამი აქცია, უფრო სწორად 27 მაისის შემდგომ ქუთაისში, შემდგომ ბოლოს უკვე ოზურგეთში. ამბობენ, რომ ეს იყო მოტივირებული ხალხის ერთიანობა, რომელიც მობილიზებული იყო აქციის ფარგლებში. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ნიშნავს მოტივირებული საზოგადოება ამ შემთხვევაში? ესინი იყვნენ ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერები თუ ხელისუფლების მიმართ, ასე ვთქვათ, პრეტენზიებით და როგორ ვთქვათ, პროტესტის გამომხატველი საზოგადოება განურჩევლად პარტიული კუთვნილების. დიდი მადლობა. მივესალმები ტელემაყურებელს, მეორე არხის ტელემაყურებელს. თქვენს კითხვაზე, ქალბატონო ჟანა, სანამ გადავალ, მე მოკლედ მიმოხილვას გავაკეთებ. რა თქმა უნდა, რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, მით უფრო პოლიტიკური ბატალიები მწვავდება, ზოგიერთი პარტიის მიმართ მოლოდინი იზრდება, ზოგიერთი პარტიის მიმართ მოლოდინი ქრება, მაგრამ ეს ასე ბოლომდე ასე არ გაგრძელდება დარწმუნებული ვარ, იქიდან გამომდინარე, რომ გამოიკვეთა ეხლა, რა თქმა უნდა, კოალიცია ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ სერიოზულ მზადებაშია. მაგრამ ის რო ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილის ეს თქვენს მიერ ჩამოთვლილი აქციები, ვთქვათ, რა ხალხით იყო მოტივირებული ხალხით იყო თუ ვთქვათ, ვინ იყო ეს ადამიანები, კოალიციის მხარდამჭერები, ან ის ადამიანები, ვისაც ქვეყანაში ცვლილების სურვილი აქვს, ამაზე გაგცემთ ასეთ პასუხს, რომ საბოლოო ჯამში მე არაერთხელ მithქვამს ამ ეთერშიც, რომ 2012 წლის შემოდგომის არჩევნები ქვეყნისთვის, როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს არჩევნები, იქნება ერთი კიდევ წინ გადადგმული ნაბიჯი დემოკრატიისკენაც და ვთქვათ, იმ მიმართებასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება როგორ დამოკიდებულებით იყო ხალხთან, დარწმუნებული ვარ, რომ დიდი დოზით შეიცვლება და ვიტყოდი, რომ ბიძინა ივანიშვილის ამ აქციებმა აჩვენა ქვეყანას და მე მგონი დამეთანხმება ტელემაყურებელი, რომ პოლიტიკური კულტურა გაზრდილია. საკმაოდ სერიოზულად არის გაზრდილი. პარტიული კუთვნილების მიუხედავად ძალიან ბევრი ადამიანი იდგა ამ აქციებზე. თქვენი პარტია მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის როგორ იყო წარმოდგენილი? მოგახსენებთ. ვხედავთ, რომ პოლიტიკური კულტურა გაზრდილია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს თვითონ ნაციონალურ მოძრაობასაც უკვე ეტყობა ქართულ ოცნებასთან დამოკიდებულებაში და საზოგადოებასთან დამოკიდებულებაში, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ეს აქციები მაქსიმუმ გრძელდება 40-45 წუთი. საკმაოდ მე მგონი არ მიწმენს კოალიციის წარმომადგენლები და ბიძინა ივანიშვილიც გაზრდილია და პოლიტიკურად ვგულისხმობ, საკმაოდ სერიოზული მიმართვებია, მაგრამ ერთმანეთისგან განსხვავებული მიმართვები ხალხის მიმართ, რაც ხალხს მოსწონს და პრაქტიკულად ამ 40-45 წუთში ადამიანები მიდიან კმაყოფილები ამ აქციიდან და რაღაცა ცვლილების მოლოდინში არიან. ეს რეალურად მარტო ვთქვათ კოალიციას და ამ სხვა პოლიტიკურ ძალებს არა აქვს გადადებული, ეს არის გადადებული იგივე ნაცმოძრაობაზეც. თუ ვთქვათ რადიკალური იყო მოთხოვნები, ვთქვათ გავიხსენოთ მაისის მოვლენები, მაისის მოვლენების დროს ხელისუფლებაც იყო რადიკალური, ხელისუფლების მიმართ თუ იყო ვთქვათ ის რომ გადადექი ეს მოთხოვნა და ვთქვათ ის დროშის ტარები და ასე შემდეგ, შედეგიც ადეკვატური დადგა. ბატონო სერგო, თქვენ ძალიან კრიტიკული იყავით ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ეხლა თითქოს ლოიალური პოზიცია გაქვთ, რატო? მოგახსენებთ მაგაზეც. მე ვხედავ რომ ბიძინა ივანიშვილის ამ აქციებმა გამოიწვია ნაციონალური მოძრაობის დამოკიდებულებაც ამ ხალხის მიმართ. მე არ გამიგონია, მე კი ძალიან ყურადღებით უყურებთ ბიძინა ივანიშვილის ყველა გადადგომებიც საბოლოო ჯამში ჩვენც მივდივართ არჩევნებზე და ჩვენც ვაგროვებთ ჩვენ ხმებს, მაგრამ ვხედავ ერთ რამეს, რომ ამ ფორმით ჩატარებულმა აქციებმა და ამ დამოკიდებულებამ გამოიწვია ის, რომ ნაციონალურ მოძრაობას მე არ გამიგონია თუ თქვენ ჟურნალისტი ბრძანდებით და გაქვთ ამისთანა ინფორმაცია, ძალიან კარგი იქნება თუ იტყვით ეთერში, რომ ვთქვათ, როდისმე რომელიმე სამარშრუტო ტაქსი ან რომელიმე ტრანსპორტ საშუალება გაეჩერებია და ვთქვათ, დანიშნულების ადგილზე ვერ მისულიყო. არავითარი ხელის შეშლა არ არსებობს. მე მგონი ეს ნორმალური დამოკიდებულება იმ ხალხის მიმართ, რომლებიც ამ აქციებზე მიდიან და. და რაც შეეხება ხე ჩვენს დამოკიდებულებას, ანუ იმის თქმა გინდათ, რომ ხელისუფლება რეალურად ხელს არ უშლის კოალიციას თავისი მიზნების განხორციელებაში ამ ეტაპზე სანამ არჩევნებამდე მივალ? ყოველ შემთხვევაში დღემდე ვხედავ, რომ ხელისუფლება არ უშლის ხელს, იქიდან გამომდინარე, რომ მე უფრო ამას ვაბრალებ, ვთქვათ, იმ დამოკიდებულებას და იმ მოთხოვნებს და იმ ყველაზე დიდ მესიჯს, რომელსაც აცხადებს ქართული ოცნება, რომ ხელისუფლების ცვლილება უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზით. კეთილი, მაგრამ იმ პროვოკაციებზე რას მეტყვით ბატონ სერგო, რომელიც რეალურად თითქმის ყოველდღიურად იყო, ასე ვთქვათ, ძალიან ეფექტურად მიმდინარეობდა ხშირად ეს კულუარული ინფორმაციებით უფრო ვრცელდებოდა, ვიდრე ოფიციალურად, მაგრამ ცხადია, რომ არსებობდა პროვოკაციები ხელისუფლების მხრიდან. პროვოკაციები. თუ ეს თქვენთვის არ იყო პროვოკაცია? ჟანა, ყოველთვის იყო პროვოკაციები, ხელისუფლების მხრიდანაც იყო და არ იყო გამორიცხული, რომ ზოგიერთი ოპოზიციური პარტიისგანაც ყოფილიყო. მაგრამ კოალიციის მხრიდან? პროვოკაციაში თქვენ რას გულისხმობთ? ანუ გამოწვევა ერთგვარი ხელისუფლების, რომ აბა რა ქმედებას განახორციელებს ხელისუფლება, რომ შემდგომ ამაზე ქონდეს სპეკულირება ოპოზიციას. ხშირად ეს ხდებოდა ხოლმე ოპოზიციის ეს პოლიტიკის ნაწილია, ჟანა, და მე მგონი ყველა ცდილობს მოწინააღმდეგე მხარეს შეცდომა დააშვებიოს და ამ საკითხებზე ახლა მე ცოტა გამიჭირდება ლაპარაკი, მაგრამ ის რომ ვთქვათ, ჩვენ თუ ვთვლით ვთქვათ პროვოკაციად, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილი ხვდება ხალხს, ვთქვათ მაგალითად იყო ქედაში ვნახე რაღაცა ინტერნეტში კადრები, რომ ქედაში ვთქვათ შეხვედრა ქონდა ბიძინა ივანიშვილს, რომელიღაც სოფელში, ზუსტად აღარ მახსოვს, აჭარის შეხვედრებზე იყო, ვთქვათ გამოვიდა რაღაცა რამოდენიმე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი და მიშას გაეძახო და ეს არ შეიძლება რომ ჩაითვალოს პროვოკაციად, მე არ მგონია რომ ეს დავალება და ეს ნაციონალური მოძრაობიდან ან ცენტრიდან მიდიოდეს, რომ ვთქვათ ვიღაცამ ხელი შეუშალოს შეხვედრებში და ანალოგიური ვნახე კიდეც მე მაგალითად ერთი კადრი იყო, თუ არ ვცდები, ეს გურიაში იყო შეხვედრა, როდესაც რამაზ ნიკოლეიშვილი ხვდებოდა ამომრჩეველს, ვთქვათ ბიძინა ბუჯაბიძე მივიდა და მოსთხოვა რაღაცაზე კითხვებზე პასუხის გაცემა და ეს ნორმალურია პირიქით, თუ ამ შეხვედრებზე და თუ ამ თავყრილობებზე იქნება ისეთი რაღაცა, რომ ვთქვათ ოპონენტი პარტიების ლიდერი იქნება, თუ ვთქვათ წარმომადგენელი კითხვას დასვამს და მოითხოვს პასუხს, მე მგონი ეს ხალხისთვის სასარგებლო იქნება. ბატონ სერგო, როგორც ამბობენ, ბიძინა ივანიშვილმა ასე ვთქვათ, საფუძველი დაუდო აქციების ახალი ტიპის შექმნას. ეს არის ძალიან დემოკრატიული აქციები, როდესაც ადამიანი რიგითი ადამიანი, რომელიც დგას ამ აქციაზე, არ ელოდება ლიდერისგან ზედმეტ რადიკალიზმს. ანუ ყველა მიცის, რომ ბიძინა ივანიშვილი გამოვა ტრიბუნასთან, თავის წინასაარჩევნო სიტყვას იტყვის, ჩვეულებრივად დაემშვიდობება საზოგადოებას და მიდის. ანუ ხალხის მოლოდინი თითქოს თავიდან სულ სხვა იყო. შემდგომ კიდევ უკვე მიეჩვია, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის აი ამ კონსტრუქციულობას. მაგრამ დარჩა ნაწილი საზოგადოებაში, რომელიც ასე ვთქვათ, აგრესიულია ბიძინა ივანიშვილის მიმართ, იმიტომ რომ უფრო მეტ რადიკალიზმს ითხოვს მისგან. რამდენად მოგწონთ თქვენ, როგორც ასე ვთქვათ, ოპონენტი პარტიის ლიდერს მისი კონსტრუქციულობა? მე ბიძინა ივანიშვილის ვთქვათ პოლიტიკური გეგმები, მისი პლატფორმა მომწონს თუ არ მომწონს, ამას ეხლა არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე გავიხსენებ, არ აქვს. ეხლა მე პირადად ჩემი გეგმები მაქვს და ჩვენ გეგმების განხორციელებას ვცდილობთ, იმ ადამიანს თავისი გეგმები აქვს. მე უბრალოდ ერთ რამეს ვიხსენებ. გავიხსენებ, ვთქვათ 2005 წლიდან დაახლოებით, რაც სააკაშვილის ხელისუფლებაშია, მე არ მახსოვს გაზაფხული და შემოდგომა, რო არ ყოფილიყო გამოსვლა, რო ვთქვათ, მიშა წადი გაზაფხულზე, აი შემოდგომაზე ძალებს მოვიკრიბებთ და მიშა წადი შემოდგომაზე. საბოლოო ჯამში აი ამ ყველაფერმა იქამდე მიიყვანა, რომ ოპოზიცია იმდენად დასუსტდა, იმდენად უკვე აგრესიას იწვევდა ადამიანებში, უკვე რუსთაველზე მიკროფონით გამოსული ადამიანი და ის მოწოდება, რომ დღეს სასწრაფოდ ხელისუფლება უნდა გადავაგდოთ და არავითარი არჩევნები, აი დღეს უნდა წავიდეს, ჩვენ ამას ვიზამთ. ანუ ნანობთ თქვენი მხრიდანაც რადიკალიზმს, რაც დაუშვათ აქამდე ქონდათ? არა, პირიქით, ქართული ოცნების ამ გეგმამ, რასაც ახორციელებს ბიძინა ივანიშვილი, მე არ ვიცი ახლა რამდენად შედეგიანი იქნება საბოლოო ჯამში, მაგრამ ჩვენ ხო ვხედავთ, რომ ეს არის ევროპული ტიპის საარჩევნო კამპანია, დასავლური ტიპის საარჩევნო კამპანია, ხალხთან შეხვედრა, ესეთი ნორმალური ის 40 წუთიანი, 45 წუთიანი პროგრამის გაცნობა. ეს სხვა საკითხია რა დაპირებებზეა. ჟანა ლაპარაკი და ვის როგორ პირდებიან და ბევრჯერ გაჟღერდა რაღაც პოპულისტური განცხადებებიც, მაგრამ მე არ ვიძახი, რომ ეხლა ხეს ვადებ ან რომელიმე პოლიტიკურ პარტიას, მაგრამ ესეთი რაღაცებიც ხდება. მაგრამ ეს არის იმ ტიპის საარჩევნო კამპანია, რომელსაც მე ვისურვებდი პირადად. ეს ჩემი აზრია, ვისაც არ მოსწონს, თავისი აზრი აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ კი ადამიანები ფიქრობენ, რომ ქვეყანაში დემოკრატია უნდა აშენდეს, აი ამ ტიპის საარჩევნო კამპანია მართლაც მისაღები კამპანია პირადად ჩემთვის. ბატონო სერგო, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში ჩართულიყო, მაშინ ასე ვთქვათ, საზოგადოების ძალიან დიდი გულისწყრომა გამოიწვია იმან, რომ ის პოლიტიკურად დაქორწინდა რესპუბლიკურ პარტიაზე. ბოლო პერიოდის ტენდენცია აჩვენებს, რომ რესპუბლიკური პარტია მაქსიმალურად ცდილობს თავისი კვოტის და თავისი სიდიადის შენარჩუნებას, მაგრამ პრაქტიკულად იქ გაჩნდნენ უკვე ძალები, რომლებიც მეტნაკლებად ცდილობენ ამ ძალის შესუსტებას და ალბათ ტენდენცია მიდის იქითკენ, რომ შესაძლოა კოალიციაში ძალიან მცირერიცხოვანი რესპუბლიკური პარტია იყოს წარმოდგენილი. რამდენად ხედავთ თქვენ ამ ტენდენციას და რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ რესპუბლიკელებთან მთელი ესე ანშლაგით დაკავშირება თავის პოლიტიკური ბედის შემდგომ უკვე აი ამ ეტაპზე გადასულიყო? მე ცოტა მოვერიდები ჟანა ამ კითხვაზე პირდაპირ პასუხის გაცემას, იქიდან გამომდინარე, რომ ეს მათი შიდა სამზარეულოა და მათი გადაწყვეტილება. მაგრამ გვეხება ჩვენც. პრინციპში მე ერთხელ რო შეგვეხო და მათ შორის არა მარტო ჩემ პოლიტიკურ პარტიას, მას შემდეგ უკვე მაგათ სამზარეულო გახდა. რესპუბლიკურმა პარტიამ ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა დაბლოკა ამ გაერთიანებაში შესვლისთვის. მაგრამ მე ეხლა ვფიქრობ, რომ ეს მათი შიდა სამზარეულოა, თუმცა არ შეიძლება არ გააკეთო კომენტარი იმაზე, რომ ის რაც ვთქვათ, რაც ჭორი ვრცელდება და ჭორი რატომ ყველამ კარგად ვნახეთ დათო ბერძენიშვილის მიერ გავრცელებული ინფორმაცია თბილისის მაჟორიტარების შესახებ. ეს მართლა წინ გაასწრო მოვლენებს დათომ, მაგრამ ეს მათი სამზარეულოა, თვითონ გადაწყვიტავენ. იცით რა, ძალიან ფრთხილი მეჩვენებით შეფასებისას დღეს. მეჩვენება თუ ეს მართლა ასეა? არავითარი ფრთხილი არა ვარ, მე ერთი 4-5 ეთერის წინ დავდე პირობა, რომ მე არ ვლაპარაკობ და არ მაინტერესებს კოალიციაში რა ხდება, ან სხვა პოლიტიკურ ძალებში რა ხდება, ჩვენ პარტიას ჩვენი გეგმები გვაქვს, მაგრამ იმაზე რომ ვთქვათ, თუ ფიქრობთ, რომ მე თავი ავარიდე იმ კითხვას, რომ მე რა კოალიციის მიმართ რატო ვიყავი ვთქვათ განწყობილი და ეხლა მე ლოიალური გაქვთ, დღესაც ვიტყვი, რომ პირველი დღიდან რაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ქართულ პოლიტიკაში, წინასწარ ვთქვი, რომ ეს დადებითად შეიძლებოდა შეფასებულიყო, მაგრამ ის რომ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის იქნებოდა ამ კოალიციის ან შემადგენელი ნაწილი, ან ვთქვათ ერთი იდეის გამზიარებელი, ეს მაშინვე გამოვრიცხე. იცით რა, ცოტა და გამოვრიცხე ერთი მიზეზის გამო. ეს არ არის მარტო ვთქვათ ის გარემოცვა, ეს არ არის ვთქვათ ბიძინა ივანიშვილის მიერ რაღაც გაკეთებული მაშინ იმდროინდელი განცხადებები. უბრალოდ მე მინდა კიდევ ერთხელ იმ ადამიანებს, რომლებმაც მხარი დამიჭირა მე და ვთქვათ ყრილობა მოხდა, სხვათა შორის ერთადერთი პარტია ვართ, სადაც თავმჯდომარე გადავაყენეთ და თავმჯდომარე შეიცვალა. მე მინდა აი ამ ჩემ ხალხთან ერთად, სხვათა შორის რადიკალურად შეცვლილია გუნდი, პრინციპებიც და იდეებიც უკვე უფრო მეტი თანხვედრაა იდეების, გავიდეთ არჩევნებზე და ჩვენი ძალები ჩვენ თვითონ მოვსინჯოთ. ბატონო სერგო, გასაგებია თქვენი პოზიცია, აბსოლუტურად მესმის და ძალიან ბევრ პარტიის ლიდერს აქვს ეს პოზიცია, ვინც არის ახლა ოპოზიციაში, მაგრამ როდესაც ბიძინა ივანიშვილმა ეს გადაწყვეტილება მიიღო და მან ეს ვთქვათ საჯაროდ განაცხადა, რომ მე მოვდივარ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში, იმიტომ რომ შევცვალო არსებული ხელისუფლება და უკეთესი პირობები შეუქმნა ქართველებს, მაშინ საზოგადოებრივი დაკვეთა იყო ასეთი, რომ გაერთიანებულიყო მთლიანად ოპოზიციური სპექტრი, ეს იქნებოდა ერთიანი ფრონტი, რომელიც შეუტევდა მიხეილ სააკაშვილს. ანუ ამოსავალი დებულება ამ ადამიანების, ვინც დავუშვათ პროტესტს აცხადებდა და ვინც შეურიგებელი იყო რეჟიმთან, მათთვის იყო ის, რომ პირველ რიგში დავამარცხოთ ხელისუფლება და მერე მივხედოთ ჩვენ თავს. ერთგვარად განაწყენებული პოზიცია ხომ არ ქონდათ მაშინ და უბრალოდ ეხლა ცოტა შეიცვალეთ, ასე ვთქვათ, პლატფორმა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით. პირიქით, განაწყენებული კი არა, მე დავასწარე თქო მოვლენებს და ვთქვი ეს, იმიტომ რომ მართლაც ისე იყო, აი გეტყვით ეხლა, ვთქვათ, მერე რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ სხვადასხვა პოლიტიკური ძალები დაემატა ბიძინა ივანიშვილს. აი ჩემთვის მაგალითად ეხლა დღეს გაუგებარია, ჟანა, ამ თემაზე ალბათ ცოტა მოგვიანებით კიდევ ვილაპარაკებთ, მაგრამ გაუგებარია, ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილთან, ვთქვათ, მრეწველების ყოფნა. რატომაა გაუგებარი? იმიტომაა გაუგებარი, რომ ის გუნდი, რომელიც ბიძინა ივანიშვილთან არის, პრაქტიკულად იყო ის ფუნდამენტი, რომელიც იყო ექვსიანის და რვიანის ფუნდამენტი. მოდი რა გავიხსენოთ რა, ეს არის ალასანია, ეს არის ძიძიგური, ეს არის დავითაშვილი, ეს არის რესპუბლიკელები და ასე შემდეგ, რომლებიც ლამის მოღალატეებად გამოაცხადეს ქრისტიან-დემოკრატები და მემარჯვენეები და ის პოლიტიკური ძალები, რომლებმაც ხელი მოაწერეს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას. რატო დაავიწყდათ, რომ მრეწველებმაც მოაწერეს იმ გარემოს გაუმჯობესებაზე ხელი? მე ვსვამ კითხვას, როდესაც ესეთი ვთქვათ დამოკიდებულება, აი როგორ გავიგო მე ეხლა რა ტიპის დამოკიდებულებაა და ვთქვათ რა პოლიტიკური პლატფორმის პარტიებია შეკრებილი და რატომ? ჯერ ჩვენ ახალი ძალა ვართ. მე ამისთანა პოლიტიკურ ძალებს შორის დარწმუნებული ვარ ადგილს ვერ ვიპოვებდი. მე ჯერ უნდა დავამტკიცოთ ჩვენმა პარტიამ რა ძალა ვართ და მერე ვილაპარაკო. იმიტომ რომ აი ეხლა მაგალითად მე მგონი არ არის საზოგადოებისთვის მართლა საინტერესოა რატომ არ არის რატომ არის მემარჯვენე ის მრეწველები იმ პოლიტიკურ კოალიციაში, რომელთა ხუთი წევრი მინიმუმ ფორუმიც მათ შორის მოღალატეებს ეძახდნენ იმ ადამიანებს. კარგით, მრეწველებს რომ თავი დავანებოთ, სხვები რომ არიან ამ კოალიციაში, თქვენთვის სავსებით გასაგებია ამ მიზეზები? მე იცით რას ვგულისხმობ? იმიტომ რომ ზოგიერთმა რეალურად თავისი სოფელმხედველობა განსაკუთრებით საგარეო ფაქტორებთან დაკავშირებით, ნატოსკენ სწრაფვა, პრორუსული ორიენტაცია და ასე შემდეგ, ეს სპეკულირების თემა რომ იყო, ძალიან ბევრმა დათმოკიდეს, ასე ვთქვათ, ოღონდ კი ყოფილიყვნენ კოალიციაში. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს ნაბიჯი ამ პარტიული სუბიექტების მხრიდან და მეორე, რამდენად ინარჩუნებს გარეშე თვალისგან კოალიცია ერთიანობას? მოდით ასე ვიტყოდი, ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, ეს მათი პოლიტიკური გემოვნება, მათი გადასაწყვეტია ვისთან წავლენ და როგორ წავლენ. თუმცა საზოგადოებამ ძალიან კარგად მე გთხოვთ, რამდენად სწორი პოლიტიკური გემოვნებაა ეს შემიფასოთ. მე მაგაზე გცემ ზუსტად პასუხს. მოსახლეობამაც, ამომრჩეველმაც ძალიან კარგად იცის. ეხლა არ დავიწყებ ეხლა ყველა პოლიტიკური ძალის ჩამოთვლას, მაგრამ ეხლა არ მინდა რომ ფინანსურ საკითხებზე დავიწყო საუბარი რა ხდება და როგორ ხდება, მაგრამ უახლეს ისტორიას თუ გადავხედავთ, სადაც ფული იყო, პოლიტიკური ძალებიც იქ იყრიდნენ თავს. ეს ხალხი 20 წელია და 30 წელია პოლიტიკაში არიან და ზოგიერთებისთვის ეს ბიზნესია და მაგრამ ბევრი ისეთი სახეა, რომელიც პოლიტიკაშიც არ ყოფილა, იმაზე რას მეტყვით? ვინც ახალი სახეებია, ეს ალბათ ეს მათთვის მისაღებია და მაგრამ მე ეხლა ჩემთვის ძალიან გაუგებარია ვთქვათ, იყოს მისაღები ერთ შემთხვევაში სიტყვაზე ნოღაიდელი, მეორე შემთხვევაში ბადრი პატარკაცი, მესამე შემთხვევაში სიტყვაზე ნინო ბურჯანაძე, მეოთხე შემთხვევაში ბიძინა სულ სხვადასხვა ტიპის პოლიტიკოსებზე ვლაპარაკობთ რა, მაგრამ თუ გადავხედავთ, ესეთი ადამიანები არიან, რომლებიც იქაც იყვნენ, იქაც იყვნენ, იქაც იყვნენ და ბატონ სერგო, არ შემიძლია არ გკითხოთ, რომ გარდა იმისა, რომ ხელისუფლების მიმართ, ვინც არის ასე ვთქვათ, ხელისუფლების წინააღმდეგ მასობრივად გამოსული პოლიტიკური ფიგურები, გნებავთ ხალხი, ვისაც მეტნაკლებად შეეხო ეს რეჟიმი, ეს გასაგებია, რატომ იყრიდნენ დავუშვათ კოალიციის გარშემო თავს, მაგრამ არსებობენ ძალიან ბევრია ისეთი ადამიანი, განსაკუთრებით მაღალჩინოსნებიც, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში იმყოფებიან და შეინიშნება უკვე მათი სვლა ბიძინა ივანიშვილის კოალიციისკენ. გასაგებია, რომ იქ არის მატერიალური მომხიბვლელობა, რაღაცა, მაგრამ თავისთავად ხომ არ გგონიათ, რომ უკვე ხელისუფლების დაბალ ეშელონებში უკვე მიმდინარეობს სერიოზული რღვევა? თუ ეს მხოლოდ მოჩვენებითია და თითო ორროლა კაცი არ შეიძლება ეხლა ამ თემაზე საუბარი. ჟანა, ძალიან გთხოვთ, ილუზიას ნუ შევუქმნით მოსახლეობას და იმ ოპოზიციურ ძალებს, ვინც ვთქვათ, ოდნავ მაინც იზიარებს თქვენ ამ დასმული კითხვის დადებით მხარეს. არავითარი რღვევა ხელისუფლებაში. მე როგორც უყურებ, არ არის. არ ნიშნავს. ეს არ ნიშნავს ნაბიჯს როგორ ხო, აი ვთქვათ, მაია მიმინოშვილი და ვთქვათ კიდევ რომელიღაცა პოლიციელის რაღაცა ნაბიჯი. მოდით ამას ცოტა ესეთი ფორმით შევხედოთ რა. მოდი ხელისუფლებას თავი დავანებოთ და ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა პარტიაა. როგორც მოძრაობა სამართლიანი საქართველოს, ისე როგორც დანარჩენი სხვა და იგივე რვა სუბიექტისგან შემდგარი კოალიცია. ესეც ერთი იდეების გარშემო გაერთიანებული პარტია. არის ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული. არის ესეთი რაღაცა ეხლა მე მგონი ყველა პოლიტიკური ძალა და მისი ლიდერი დამეთანხმება, რომ მიგრაცია და ემიგრაცია პარტიიდან პარტიაში რაღაცა დოზით სულ არსებობს. რაღაცა დოზით, ვთქვათ, დღეს ჩემთან არის, ხვალე გადავა რომელიღაცა პარტიაში, ან იქიდან გადმოვა და გამოაცხადებს, რომ მე იქიდან ვტოვებ და აქეთ მივდივარ. ეს სულ ყოველთვის იყო და ყოველთვის დარჩება რა. ამით იმას მე ვერ შევქმნი, რომ ვთქვათ, ეს არის რაღაცა, ეს იქნება მართლა ილუზიის შექმნა იმისთვის, რომ ვთქვათ, ახლა ნაციონალური მოძრაობა, რადგან ვთქვათ, მიმინოშვილი წავიდა, ჯერ ისეც ჩემთვის მიუღებელი იყო, რომ ვთქვათ, მიმინოშვილმა ვთქვათ დატოვა თანამდებობა და მეორე დღეს ბიძინა ივანიშვილის კაბინეტში აღმოჩნდა, ესეც რაღაც ჩემთვის ცოტა ისეთი ბიძინა ივანიშვილი რო არ ყოფილიყო, მაშინ სად მიდიოდა? კი, მაგრამ თავი იმით გაიმართლეს, რომ უბრალოდ შეწუხებული და რეპრესირებული იყო მაია მიმინოშვილის ოჯახი ბიძინა ივანიშვილის მიმართ სიმპათიის გამო და მან მორალური მხარდაჭერა გამოხატა, როდესაც მიმინოშვილი მეორე დღეს თავისთან მიიღო. თქვენთვის ეს შეიძლება ადამიანი გაათავისუფლოს სამსახურიდან. ჩვეულებრივი ამბავია რა, ჩვეულებრივი. დამსახურებაც არ გაითვალისწინონ, ვთქვათ, ისიც ეს ხდება კერძო ბიზნესშიც, ეს ხდება სახელმწიფო სტრუქტურაშიც. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამით უნდა წახვიდე და რაღაც ახლა თუ ვთქვათ უკანონოდ არის გათავისუფლებული, ამისთვის სასამართლო არსებობს, მაგრამ ახლა ჩემთვის ეს გასაგებია, მე მესმის, რომ თქვენ ახლა ამ თემებზე შესაძლოა არ ქონდეთ, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული წარმოდგენა, იმიტომ რომ თქვენთვის თქვენი პარტიული საკითხები უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ მე როგორც ჟურნალისტ მაინც საჭიროდ ვთვლი, რომ ეხლა მაია მიმინაშვილის მხრიდან შევხედოთ სიტუაციას. მაია მიმინაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო სალანძღავი ობიექტი განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვისაც ერთი აბიტურიენტი მაინც ყავდა სახლში შემდგომ ეტაპზე უკვე, ანუ ამ ეტაპზე უკვე ფრთიან ანგელოზად რომ წარმოუდგა საზოგადოებას, რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს? ჩვენ მოდით ისე ვთქვათ, რომ შევაფასოთ მისი გაკეთებული საქმე და მოდი პიროვნებას თავი დავანებოთ ეხლა. არა, პიროვნულად მას როგორც ქალს არც ვეხები. ბუნებრივია მის საქმიანობას. მე ვფიქრობ, რომ მაგ ადამიანმა გააკეთა რაღაცა გარკვეული სამუშაო და შეიძლება ლომის წილი მიუძღვის ამ ყველაფერში, რამაც საკმაოდ კარგი შედეგი გამოიღო ეროვნული გამოცდების ვთქვათ, ასეთი კაი ფორმით ჩატარების მხრივ და მე მგონი არ არსებობს არც ოპოზიციური ძალა და არც პოზიცია, რომელიც ამას დადებითად არ აფასებს, მაგრამ მოხდა ასე. ყველაზე სამწუხარო ის იქნება, რომ ვთქვათ, არის კიდეც და მე ვთვლი, რომ ეს ასეა, რომ პოლიტიკური ნიშნის რაღაცა პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებასთან ჰქონდა ადგილი, თორე სხვა მხრივ, ვთქვათ, მინისტრი სრული უფლება აქვს, რომ ნებისმიერი სამსახურის ხელმძღვანელი გაათავისუფლოს. ვთქვათ, თუნდაც იმ მიზეზით, რა მიზეზითაც გამოაცხადეს. ნუ უბრალოდ შეიძლება აქ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. კარგით, ბატონ სერგო, მეორე თემაზე მინდა თქვენთან საუბარი გადავიყვანო. ეს არის თემა ცოტა ძველია, ასე ვთქვათ, ჰილარი კლინტონის ჩამოსვლას ეხება, მაგრამ მე რა კონტექსტში მაინტერესებს მისი ჩამოსვლა, ასე ვთქვათ, როგორი აზრი გაქვთ თქვენ. როდესაც ჰილარი კლინტონი და ზოგადად ასეთი მაღალი რანგის ჩინოვნიკები ჩამოდიან ხოლმე საზღვარგარეთიდან, ყოველთვის ხდება ერთი და იგივე ტერმინის დემოკრატიის სხვადასხვა ბრუნვაში ტრიალი. ნაწილი საზოგადოებისა მიიჩნევს, რომ ჰილარი კლინტონი ჩამოვიდა ხელისუფლებისთვის, კონკრეტულად კი მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერად, ზოგნი კი მიიჩნევენ, რომ ის უბრალოდ დემოკრატიულ ძალებს უჭერს მხარს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არ კონკრეტდება ხოლმე ვინ არიან ეს დემოკრატიული ძალები. თქვენთვის ჰილარი კლინტონის ჩამოსვლა რასთან იყო ასოცირებული და რომელი დემოკრატიის რა ნაწილს უჭერს ის მხარს? ჰილარი კლინტონის ვიზიტზე წინა ეთერში ჩვენ ვილაპარაკეთ, მაგრამ ნუ ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი, რაც იყო ჰილარი კლინტონის ჩამოსვლის შემდეგ, იყო რომ ამერიკა დარჩებოდა მიუხედავად იმისა, რუსეთთან ბევრი საერთო პოზიციისა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ვერ გაიზიარებდა რუსეთის აზრს და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, კატეგორიული მოთხოვნა იყო დემოკრატიული არჩევნების ჩატარების. ჰილარი კლინტონის ამ ვიზიტმა შეიძლება ძალიან დიდი როლიც ითამაშა, ვთქვათ, იმაში, რომ რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ვთქვათ, პრაქტიკულად ხელისუფლება ხელს არ უშლის არავითარი აქციებს. პირიქით, მე მგონი დამკვირვებლები, არასამთავრობოებები ესწრებიან ამ აქციებს, მიდიან და აკვირდებიან, ვთქვათ, რამე დარღვევა ხო არ ხდება და პირიქით მიდის პრაქტიკულად მე ვხედავ, რომ ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან ესეა. ხვალე რასი მოიმოქმედებს ხელისუფლება ან ოპოზიცია ან სხვა რომელიმე ძალა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ბატონ სერგო, გასაგებია, მაგრამ შევარდნაძესაც უწოდებდნენ დემოკრატიის მამას, დემოკრატიის შუქურას უწოდებდნენ მიხეილ სააკაშვილს და მაინც ეხვეწებიან დემოკრატიული არჩევნები ჩაატარე ქვეყანაში. ვერ დაგეთანხმებით, რატო? რამდენი კვლევაც გამოქვეყნდა და განსაკუთრებით მე მგონი Freedom House-ის კვლევაზე იყო ბოლოს ლაპარაკი, ჩვენი დემოკრატიის ხარისხი საშუალოზე დაბალი დონით არის შეფასებული და ამას არავინ არ ამბობს, რომ ვთქვათ, კი, მაგრამ პიროვნებებზე როდესაც ხდებოდა ხოლმე, ასე ვთქვათ, აქცენტი, რომ დაუშვათ შევარდნაძე იყო დემოკრატიის მამა, თქვენთვის ეს ცნობილი გამოთქმა, დემოკრატიის შუქურა არის მიხეილ სააკაშვილი, ეს ხო მათგან მოდის ძირითადად, იმიტომ რომ მერე ჩვენ უკვე და ზუსტად მაგაზე ქცევთ, ქალბატონო ჟანა, პასუხს. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ დემოკრატიის ხარისხი საქართველოში რაც ფასდება, ძალიან კარგად ესმის და ტელევიზიაშიც კარგად ისმის და ყველგან გავრცელებულია, რომ ჰიბრიდულ ქვეყნების რიგში ვდგევართ ჩვენ. ამიტომ ჩვენთან დემოკრატიაზე არ არის ლაპარაკი, რომ არ იქა ჩვენ დემოკრატიის შუქურა ვართ. აქ არის იმაზე ლაპარაკი, რომ დემოკრატიის გზას თუ დაადგება, თუ დარჩება ეს ქვეყანა ამ მდგომარეობაში, როგორც არის. ამიტომ არის ეს მოწოდებები და ამიტომაც მაქვს, მე მგონი დარწმუნებული ვარ, საქართველოს დიდ ნაწილს, მოსახლეობის დიდ ნაწილს დიდი იმედი აქვს ამ არჩევნების, რომ საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვიძახი, ვინ რამდენ პროცენტს აიღებს მნიშვნელობა უკვე. ამას არ არა აქვს. ეს უნდა იყოს აქვს მნიშვნელობა? მიხეილ სააკაშვილი იქნება თუ არა ხელისუფლებაში? ამას აქვს თქვენთვის მნიშვნელობა? მოდი ერთი რაღაცა ვთქვათ. მოდი შევადაროთ ვთქვათ დღევანდელი პარლამენტი და ვთქვათ და წარმოვიდგინოთ მომავალი პარლამენტი, როგორც გინდათ გაანაწილეთ პროცენტული მაჩვენებლები. იქნება თუ არა მეტად დემოკრატიული ის პარლამენტი დღევანდელთან შედარებით. მე მგონი დამეთანხმებით, რომ ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ორი აზრი არ არსებობს. თუნდაც რა პროცენტითაც არ უნდა შევიდეს იმ კონსტიტუციით, რაც ჩვენ ხელთ გვაქვს, შევძლებთ დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესებას? რას გულისხმობთ, რომელ ცვლილებებს გულისხმობთ? ყველა ცვლილება, რომელიც ბოლო პერიოდში ხშირ შემთხვევაში ერთი ადამიანის გამო შედიოდა ხოლმე. ის ცვლილება იმ ერთი ადამიანის გამოა და ესეთი მე მგონი მეორე და მესამე არ მოგვეპოვება და ეხლა ეგ მაგ კანონმა რაზე უნდა იმოქმედოს, ვთქვათ ერთ ადამიანზე, ან იმ ადამიანებზე, რომელიც 5 წელი ცხოვრობდა საქართველოში და ევროკავშირის მოქალაქე, ეგეთი რამდენი უნდა იყოს და არა, ეს უბრალოდ ერთი ფაქტორი გამახსენდა, თორემ ძალიან ბევრი ცვლილებები შევიდა კონსტიტუციაში, იმიტომ რომ ლევან ბეფხვაძის არ იყოს, ხომ იცით ეს სხვა რა სახარებაო, რომ არ შეიძლებოდეს შეცვლაო და ესე იგი შეიძლება ყველა კვირაში შევცვალოთ. ეხლა რა თქმა უნდა, რომელი პოლიტიკური ძალაც არ უნდა მოვიდეს კონსტიტუციაში რაღაც ცვლილებებს შეიტანს, მაგრამ ის რო ვთქვათ, საკონსტიტუციო უმრავლესობა უკვე 3/4-ია და უკვე ყველაფერი შეცვლილია, რაც შესაძლებელი იყო, უკვე ფაქტია, ხო, 3/4. მე არ მგონია რომელიმე პოლიტიკურ ძალას. ბატონ სერგო, გულწრფელად მიპასუხეთ, თქვენ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ხედავთ გარანტიას იმისას, რომ საქართველო ერთხელ და სამუდამოდ კი არ დაადგება დემოკრატიის გზას, უბრალოდ გახდება დემოკრატიული ქვეყანა? მე მესმის, თქვენ ხართ პოლიტიკური ოპონენტები, უბრალოდ ძალიან რთულია მაგის დადასტურება, რომ ქვეყანა გახდება დემოკრატიული. რა თქმა უნდა, ისევ ამას გარკვეული დრო დაჭირდება, ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მოსვლამ უნდა დაამტკიცოს. ჯერ ეს ერთი, ჩვენ არ ვიცით ეხლა ის განცხადებები და ის დაპირებები რაც ხდება, ეს პრაქტიკაში როგორ იქნება და რანაირად იქნება. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ვუყურებ და ძალიან მომწონს, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის განვითარებას ძალიან დიდ ყურადღებას უთმობენ და ვთქვათ, ძალიან მომწონს განცხადება იმაზე, რომ მილიარდი გამოიყოფა და ხშირ შემთხვევაში უპროცენტო სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, მაგრამ მემარჯვენეებიც. მათგან ესეთი განცხადება არ მომისმენია, თორე მათაც დაუკრავდით. კი, ეს არის ძირითადი თემა, რაზეც მუშაობენ ეხლა პარტიული ლიდერები. მესმის, მაგრამ ის განცხადებას მე რასაც ვიძახი, ეს მემარჯვენეებს არ გაუკეთებიათ, ეს გააკეთა კოალიციამ, ბიძინა ივანიშვილმა და მილიარდი სოფლის მეურნეობისთვის, რამდენიც არ უნდა მოგვეთხოვა და როგორც არ უნდა ყოფილიყო ამ ხნის განმავლობაში, მე მგონი მილიარდით მხოლოდ და მხოლოდ ძალოვანი სტრუქტურები ფინანსდებოდა დღევანდელ. სხვათა შორის ექსპერტები ამას წინაც წერდნენ, რომ 1 მილიარდი საკმაოდ დიდი თანხაა რაიმე სეგმენტის ასაღორძინებლად, მაგრამ სოფლის მეურნეობა არის პრაქტიკულად მკვდარი და მის რეანიმაციისთვის 1 მილიარდიც არ იქნებაო საკმარისი. რახან სოფლის მეურნეობა შევეხეთ, ამიტომ გეკითხებით. ყოველ შემთხვევაში ეს იქნება ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა როგორ არის, იცით, ეხლა მე შეიძლება ცუდად გამომივიდეს და ბევრ ტელემაყურებელს წაკითხული აქვს ის განცხადება ბენდუქიძის განცხადება და საკმაოდ ისე მომხვდა, რომ რაღაცა სიმართლესთან ახლოს არის. რას გულისხმობ? ესე იგი აუქციონივით არის რა, ვიღაცა რაღაცა გარკვეულ რომელიღაცა პოლიტიკური ძალა გარკვეულ თანხას დებს კონკრეტულ რაღაცაზე, მეორე უნდა აუწიოს, მესამე უნდა აუწიოს, ვინ უფრო მეტს დაპირდება, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის განვითარებას, აი ესეთი ტენდენციას ვხედავ. ანუ როგორ არის, ვთქვათ, მე მილიარდს ჩავდებ, არა მე მილიარდ 200 მილიონს ჩავდებ და ასე შემდეგ. რაც მეტი ჩაიდება, ხო და ანუ აუქციონს დაემსგავსაო, ეხლა მე ბენდუქიძის სიტყვებს ვიმეორებ, თუმცა მე ბენდუქიძის პოლიტიკა ჩემთვის რასაც კეთილი. ბატონ სერგო, ბუნებრივია კითხვებს გავაგრძელებთ, მაგრამ მაყურებელი გვყავს ხაზზე და უსმენთ მაყურებელს. მოგესალმებით ბატონებო. მე მინდა ჩემი კითხვა, აზრი გამოვთქვა ჟურნალისტის სიტყვის თაობაზე. გამოგეხმაუროთ ქალბატონო, უბრალოდ გამოგეხმაუროთ. როცა თქვენ ამბობთ, რომ შევარდნაძეს, ავასახსენებელს შევარდნაძეს უწოდებდნენ დემოკრატიის მამასო, ეს არის არასწორი და ეს არის შეცდომაში შეყვანა მთელი ქვეყნის. კაცი, რომელიც მოვიდა რუსული ბომბებით და ზარბაზნებით, იმას არავინ არ უწოდებდა დემოკრატიის მამას. და ორივე ერთია ესენი, შევარდნაძე და სააკაშვილი, ორივე ერთი კატეგორიის პიროვნებებია და ორივე ერთნაირი მმართველობა გვაჩვენა. მადლობთ. გასაგებია, დიდი მადლობა. თუმცა ეს არ არის ჩემი ექსკლუზიური ინფორმაცია, ეს წაკითხული მაქვს პრესით, მოსმენილი მაქვს ტელევიზიით და ამიტომ, თორე ბუნებრივია მე არ დამესიზმრებოდა რომ შევარდნაძე იყო დემოკრატიის მამა, იმიტომ რომ ჩემი თვალთახედვით დემოკრატიის მამა კი არა, საერთოდ საპრეზიდენტო კაციც არ იყო, მაგრამ ნუ ეს სხვა საკითხია. თუმცა სხვათა შორის აქვე შემიძლია თქვენ კითხვის ფორმით მოგვართოთ ბატონო სერგო. საერთოდ ამბობენ ხოლმე რომ სააკაშვილთან შედარებით უფრო დემოკრატი იყო ედუარდ შევარდნაძე. გსმენიათ ალბათ ამის შესახებ. რამდენად შეიძლება ეხლა შედარებითი პორტრეტი მოვახდინოთ ამ ორი ადამიანის, არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ ყველა სხვადასხვანაირად ესმის დემოკრატია. თქვენ როგორ გესმით ამ ეტაპზე? მოდი ესე ვთქვათ, ესე უპასუხოთ. ნუ დემოკრატიაზე საქართველოში ლაპარაკი ყველა სხვადასხვანაირად ესმის, მოდით ამაზე შევთანხმდეთ. რა თქმა უნდა, ყველა ხელისუფლებას კიდე ერთი მაყურებელი, ხარისხის შედარებაც აი რა ხარისხი, იმიტომ რომ ის სხვა რაღაცა იყო ის ხელისუფლება ეს კეთილი, მაყურებელს უსმენთ. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. ახლა თქვენ ბრძანებდით, რომ სოფლის მეურნეობაში ბიძინა ივანიშვილი მილიარდებს. თქვენ ეგ მართლა გჯერავთ? ეს გამორიცხულია. ამხელა თანხა, მაგრამ პირადად დადბოს. მისი ჯიბიდან იქნება ე ფული თუ რა იქნება, თუ ბიუჯეტიდან. ეს რთულია, რატო ატყულებენ და რატო აბრიყვებენ ამ ხალხს მე მიკვირს. როგორ შეიძლება ეგ 1 მილიარდი? კი, მე მოხარული ვარ იქნეს. ერთი კი არა ორიც, მაგრამ ამხელა ბიუჯეტი ხო ჩვენ ქვეყანას მთლიანობაში არ აქვს 7 მილიარდია თუ რაღაცა რა. რო როგორ ჩადო, იქ სხვა რამე ხო უნდა იყოს, კი თავდაცვა, ჯანდაცვა, რა ვიცი, 1000 რამეა, ხო? 1 მილიარდს როგორ ჩადებს? გასაგებია, უპასუხოთ თუ შეიძლება. იქნება თუ მისი მომხრეები. თუმცა ეხლა ბიძინა ივანიშვილის მატერიალურ კეთილდღეობას მე მგონი აღარ მსჯერობთ საზოგადოება. აბსოლუტურად ვეთანხმები ამ ტელემაყურებელს იქიდან გამომდინარე, რომ არა მართალია ხა 7 მილიარდიდან 1 მილიარდი, მაგრამ თუნდაც თავისი პირადი ფული ჩადოს ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, ეს ეკონომიკას არ წაადგება არანაირად და ვთქვათ კრედიტი გასცა ეს 1 მილიარდი, ვთქვათ საკუთარი ბანკიდან. ჩემი აზრით აქ ცოტა სხვა რაღაცასთან, ზუსტად იმასთან დაკავშირებით მოიყვანა ის მაგალითი, რომ რაღაც აუქციონს დაემსგავსა რა ეხა. სხვათა შორის სააკაშვილმა იქ ქრისტიან-დემოკრატებზეც თქვა, რომ აი 10 მილიარდის დაპირება გასცაო ერთი კვირის განმავლობაშიო, რა თქმა უნდა ეხლა იქიდან გიორგი თარგამაძე პასუხი გასცა, აქეთ სხვა დაპირებებია და ვინ რამდენზე წააწევს თამასას, იმაზეა დამოკიდებული, მაგრამ ეხლა ამომრჩეველი მაინც მე მგონი რეალურად შეხედავს. ბატონ სერგო, ისე არ გამოვიდეს თითქოს მაყურებლის ასე ვთქვათ კითხვას დაველოდო და ჩვენ ძირითადი თემა ასე ვთქვათ ყურადღების მიღმა დაგვრჩეს. მამუკა კაციწაძემ განაცხადა, რომ 99% გადამოწმებულია უკვე ამომრჩეველთა სიის და ცდომილება არის 1%. პარალელურად ბიძინა ივანიშვილის კოალიციაც აპირებს სიების გადამოწმებას. რამდენადაც ვიცით, ლევან გაჩეჩილაძე და კოკა გუნცაძეც ამომრჩეველთა ლიგის ფარგლებში. მოკლედ ძალიან ბევრი მსურველია. თქვენ რას აპირებთ? პირველი კითხვა ეს და მერე რამდენად შეგიძლიათ რომ ნდობის მანდატი რომელიმე პარტიული სუბიექტის ან თუნდაც სახელმწიფო კომისიას მისცეთ ამ შემთხვევაში, რამდენად 1%-იანი ცდომილებით გადაამოწმეს მათ სია? არ ვიცი, ჯერ არ ვიცი რა სიაა და რომელ სიაზეა ლაპარაკი, რა არის, როდესაც გამოაქვეყნებენ, გამოჩნდება რომელ 1%-იან და რომელ 20%-იან, შეიძლება მეტიც იყოს განსხვავება, მაგრამ მე არ დავიწყებ ეხლა კომისიის საქმიანობის შეფასებას. ეს გამოჩნდება და დავინახავთ, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა შორიდან გაგცემთ პასუხს იქიდან გამომდინარე, რომ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის ჯერ იმ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების კომისიაში იყო იმ 17 პოლიტიკურ კვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს შორის, შემდეგ გვიწევდა ვთქვათ ამ 8-იანისა და ამ 6-იანის წინააღმდეგ ოპონირება და საბოლოო ჯამში მოძრაობა სამართლიანი საქართველო თქვით, გამოვთქვით სურვილი, რომ სიების გადამოწმებაში ჩვენც აქტივისტებს მიეღოთ მონაწილეობა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვქონდა ყველაზე მეტი გამოცდილება ნოღაიდელის პერიოდში გვქონდა ჩატარებული კარდაკარ პროგრამა და საკმაოდ ბევრი დარღვევა გვქონდა ნაპოვნი, თუნდაც ამ კუთხით გვეთანამშრომლა, რომ წარგვედგინა და ეს ცვლილებები შეგვეტანა ამ კომისიაში. მამუკა კაციწაძის კომისიას რო ვეძახით, რატო ვეძახით, არ ვიცი. რაღაც სიების გადამოწმების ჟურნალისტების ბრალია. ხო, სიების გადამოწმების კომისიაში. თუმცა ეხლა ვხედავ ერთ რამეს რა, ეხლა მე უბრალოდ ეხლა იმაზე ვინ როგორი ხარისხით გადაამოწმებს, მე ვიცი როგორც კი ლიგა იწყებს გადამოწმებას, მე ვიცი ქართული ოცნება იწყებს სიების გადამოწმებას. ეხლა ვინ როგორი ხარისხით იმისი უკეთესია, იმისი კარგი, საბოლოო ჯამში ქვეყანა იქნება გამარჯვებული, თუ კი ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა რეალობასთან ახლოს სია დაიდება, მაგრამ მე მაქვს. პირადად ერთი კითხვა თუნდაც კოალიციასთან, იგივე მამუკა კაციტაძის კომისიასთან. მამუკა კაციტაძე თუ კი ატარებს ამის თანა ხარისხიან კარდაკარ პროგრამას და რომელიც საბოლოო ჯამში შედეგიანიაო, როგორც აცხადებენ. მაშინ მისი წარმომადგენელი, მისი სრულუფლებიანი წევრი, მრეწველები რატო არ აყენებენ კოალიციის დანარჩენ პოლიტიკურ სუბიექტებს საქმის ყურში, რომ სიები 100%-იანი სიზუსტით არის გაკეთებული და აქედან გამომდინარე აღარ არის საჭირო ვთქვათ მეორედ მისი გადამოწმება. ან მოდი მეორე სხვანაირად შევხედოთ, თუ კი მამუკა კაციტაძე ვერ აკეთებს ამ სიებს და იმას მართლა გადამოწმება ჭირდება, რატომ არ ამბობენ ამ კომისიის სრულუფლებიანი წევრები, მრეწველები და რატო არ გამოაქვთ კომისიიდან შიდა სამზარეულო გარეთ და რატო არ ამბობენ და ხმამაღლა რატომ არ აცხადებენ, რომ ეს სიები კეთდება დარღვევით. ან ერთი თქვან, ან მეორე თქვან. მე ერთ რამეს ვხედავ რა ეხლა. კარგად კეთდება ეს სია თუ ცუდად კეთდება, მე ვხედავ რომ ერთადერთ რამეს რომ ვთქვათ რაღაც ალტერნატიული კომისია შეიქმნება, რომელიც გადაამოწმებს სიებს ეს ამას ლიგა გააკეთებს, ქართული ოცნება გააკეთებს თუ სხვა გააკეთებს და მერე ვთქვათ ერთი მეორის ლანძღვა რომ აი შენ არასწორად გააკეთე, შენ მე სწორად გავაკეთე. ანუ თქვენ მე როგორც გავიგე, თქვენ უნდობლობას უცხადებთ ყველა ამ მე ვიძახი ერთ რამეს. რას არ აკეთებს სწორად ეს კომისია? მე მაგალითად ძალიან ვარ განაწყენებული, სხვათა შორის არც არასოდეს უჭერდი მხარს, შევთავაზეთ ჩვენი თანამშრომლობა და ჩვენ არ ვთანამშრომლობთ, სრულიად ვიხსნით პასუხისმგებლობას, მაგრამ კომისიის წევრი პარტია, როგორც არის მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს. იღებს თუ არა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას მამუკა კაციტაძის კომისიის მიერ გადამოწმებულ სიებზე და თუ არ იღებს, რა დარღვევებით კეთდება? ხო, კომისიის წევრები არიან და მათ ხო ყველაფერი კარგად ესმით, ისედაც ხო ხედავენ რა გააკეთა ამ კომისიამ. ესე იგი, იმდენად კარგად ხედავენ, რომ ქართული ოცნება მეორედ გადამოწმებას აპირებს ამის. მაშინ თქვან რა. კარგით, ანუ ერთმანეთთან მე მგონი უნდობლობა უფრო გაქვთ პარტიებს, ვიდრე არა, უნდობლობაზე არ არის. მე სიმართლე რო გითხრა, ბიუჯეტის 5 მილიონი იხარჯება ამ კომისიაზე და თუ კომისიამ ეს სია არ გააკეთა, მაშინ რატო არ ამბობს ამას, მაშინ რატო არ ამბობს ამას მრეწველები? კეთილი, მე ჩვენ გვყავს მაყურებელი, ვუსმენთ მაყურებელს. ალო, საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმარს. მე მაქვს ასეთი რაღაც კითხვა. მე მაინტერესებს, მე დავრეკე მამუკა კაციტაძის საარჩევნო კომისიების დაზუსტების მამუკას კომისიაში როგორც ეძახით და მივაწოდე ასეთი ზუსტი ინფორმაცია, რომ მე არის ერთი და იგივე, მე მაქვს ინფორმაცია, ერთი და იგივე პიროვნება, რომელიც არის ორი გვარით. ერთი გვარით არის სხვა რაიონში საკუთრების რეგისტრირებით, მეორეში არის უბრალოდ რეგისტრაცია გატარებული, აქვს ორი პირადობა. მე ვუთხარი გადაამოწმეთ და მოხსენით რეგისტრაციიდან. არა, ჩვენ ამის უფლება არა გვაქვს. რამდენად მართლები არიან, მობრძანდით აქ და ისე გვითხარით. მე უბრალოდ ვუთხარი, რომ უბრალოდ ჯანმრთელობა არ მიწყობს ხელს, რომ მანდ მოვიდე. გეუბნებით ჩემ საკონტაქტო სახელის, გვარს, ყველაფერს გეუბნებით მეთქი და რით არის დაუზუსტებელი ვერ გავიგე. და ამიტომ ძალიან ეჭვიმეპარება, რომ ზუსტი სიები იყოს ბატონი კაციტაძის მიერ შემოწმებული. კეთილი, დიდი მადლობა გვთხოვთ. ასეთი ძალიან ბევრი ფაქტი იქნება ბუნებრივია და ყოველთვის იყო ალბათ წინასაარჩევნო ვითარებაში. ჟანა, ეხლა მე ვთქვა წინასწარ რაღაცას უნდობლობა გამოუცხადო, რომლის შედეგი არ ვიცი რა არის. არის, მე წინა ეთერშიც დამირეკეს, ვთქვათ, დარეკა ასეთმა ერთ-ერთმა ქალბატონმა და თქვა, რომ ხუთი შვილი მყავს, ხუთივე საზღვარგარეთ არის, მოვიდა კომისიის წარმომადგენლები და ისევ ჩვეულებრივად სიაში არიან ეს ადამიანები. ეს პრობლემა დგას. მე მგონი იმაზე იყო ლაპარაკი, სად დაერეგისტრირებიათ ან საზღვარგარეთ მყოფი ადამიანები ან რაღაცა, მაგრამ საბოლოო ჯამში მე არა მაქვს არც ინფორმაცია. არ ვფლობ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პარტია არ თანამშრომლობს. მე ამიტომ მაქვს რა ეხლა, ის კი არა მაქვს ეხლა რომ კონკრეტულად აი ჩავაცივდი ამ მრეწველებს. კოალიციაში არიან და იწყებენ გადამოწმებას. აი ძალიან მაინტერესებს რატომ არ იძახიან რომ ვთქვათ ეს არ კეთდება კარგად. ან რატომ არ იძახიან რომ ეს გაკეთებულია 99%-იანი სიზუსტით და სრულიად ზედმეტია სხვა კომისიების და სხვა კარდაკარ პროგრამების ჩატარება. კეთილი, სანამ მაყურებელი შემოვა, არ შემიძლია უბრალოდ არ კითხოთ, აი მრეწველების ფაქტორთან დაკავშირებით შეხედეთ ახლა თქვენ რა ბრძანებთ, რომ მრეწველები არიან კოალიციის ფარგლებში. ამ დროს კოალიცია ფიქრობს, რომ გადაამოწმოს სიები, ამავდროულად მრეწველები იმყოფებიან მამუკა კაციტაძის კომისიაში. რა თამაშია? ნუ ახლა თამაში მე მაშინ ახლა რატო არ არის კოალიციაში სიტყვაზე რატო არ არის დაპატიჟებული ვთქვათ მემარჯვენე რატო არ არის ქრისტიან-დემოკრატები ხო რა რატო არ არის დაპატიჟებული და რატო აქვს სიტყვაზე კოალიციაში მრეწველები მე არანაირად ანუ გამოდის რომ მე კითხვა დავსვი და თქვენც კითხვა დასვით. ხო არა მე მაგრამ რადგან ასეა და რადგან ეს ვთქვათ რეალობა ეს არის მოდი თხოვოთ ან ვთქვათ გამოვიდნენ და თქვან, იმიტომ რომ მე მაგალითად ადამიანი ვარ, ვისაც სიტყვაზე არ ჯერა, არის ადამიანი, რომელსაც ჯერა, რომ 99%-იანი სიზუსტით არის თუ ახლა ამ ხალხმა ამისთანა სერიოზული სამუშაო შეასრულეს და 99%-იანი სიზუსტით დადეს სია. მაშინ გამოვიდნენ მრეწველებმა უთხრან, რომ აღარ არის საჭირო კარდაკარ პროგრამა. ამომრჩეველთა ლიგასაც უთხრან, იმიტომ რომ 10 ჯერ რო შემოვა ჩემთან ადამიანი სახლში, ერთხელ დამიკაკუნეს და მითხრეს, რომ რამდენი კაცი ხართ ჩაწერილი მივეცი ეს პირადობის მოწმე. ეხლა მეორედ მოვა ვიღაცა და მერე მესამედ უნდა მოვიდეს და ბოლო-ბოლო გასაგებია. ჩვენ შეგვიძლია შემოვუშვათ უკვე ეთერში მაყურებელი, მაგრამ სანამ კითხვას დასვამს, თუ შეიძლება რომ ვკითხოთ მას, რამდენად უცხადებენ ისინი ნდობას მამუკა კაციტაძის კომისიას. მაინც ეს ტერმინი გამოვიყენე. გისმენთ? პირდაპირ ეთერში ვარ? დიახ. გამარჯობათ. გამარჯობათ. კაციტაძის კომისიასთან დაკავშირებით. ყუთი დავრეკავ მე. დიახ. ახლობით 2000 კაცი უბანია ერთი. კაციშვილს არ უნახავს კაციტაძის წარმომადგენლები. და როგორ უნდა ვენდოთ ჩვენ მას და მის კომისიას კაცი გამოდის, აცხადებს 90% დამთავრებული მაქვსო, ამ დროს დაახლოებით 2000 კაცი ერთი უბანი. კაციშვილს არ უნახია არც მისი კეპკიანი თუ მაისურიანი თუ სხვა ის 11000 წარმომადგენლიდან ერთი კაცი მაინც. გასაგებია, ეს კონკრეტულ ერთ უბანში თუ საერთოდ მთელს რაიონში არ გინახავთ? უბანში არ ყოფილა საერთოდ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. გისმენთ. მე მოგახსენებთ, როდესაც ეს კომისია შეიქმნა, მე დავინახე ხელისუფლებისგანაც და სხვათა შორის საზოგადოებაშიც იყო, მაშინ ბიძინა ივანიშვილი საერთოდ არ იყო პოლიტიკაში მოსული, როდესაც რო იყო პოლიტიკური ნება და მე მგონი დღესაც უნდა იყოს ეს პოლიტიკური ნება, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაიდოს ნორმალური სია. მე როგორც ვიცი, მამუკა კაციტაძის კომისიამ მიიღო სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებისგან სიები. ანუ არის ეხლა სიები, ვთქვათ, რეესტრის, არის ვთქვათ სხვა რომელიმე უწყების სიები, ვთქვათ, არის კიდევ სხვა, არის ვთქვათ თელასი, არის ვთქვათ ყაზტრანსგაზი და რაღაცა სიები, რომლებიც უნდა დადარებულიყო ერთმანეთს, რაღაცა საბაზისო სია უნდა გაკეთებულიყო, ეს მე რა ინფორმაციასაც ვფლობ. და იმის შემდეგ უნდა დაწყებულიყო კარდაკარი. ეხლა სიმართლე რო გითხრათ, არც ჩემთან არ არიან ნამყოფები, მე არ ვიცი. არც ჩემთან არ მოსულა. ბუნებრივია, ხა მე ხალხში არ ვარ ხოლმე ხშირად, მაგრამ ოჯახის წევრები მეუბნებიან, რომ არ არის. იმის საფუძვლეს, რომ ვთქვათ, მე ვთქვა, რომ მე ან სიაში არ ვიქნები, ან სწორად არ იქნება აღრიცხული, რატო? იმიტომ რომ შეიძლება მიცვალებულების სია მოუვიდათ, ვთქვათ, რაღაცა საზღვარგარეთ წასულების რაღაცა დაადარეს რაღაცა და ვთქვათ, რაღაცა საბაზისო შეიქმნა, რომელშიც მე არც საზღვარგარეთ ვიმყოფები და ჯანმრთელათა ვარ და შეიძლება დავრჩე სიაში. არ ვიცი, აი უბრალოდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც ცხადდება 99%. ანუ მოდით რას ვიძახი, იცით, ეს კითხვები, ამ კითხვებზე ორივე მხარეს შეუძლია პასუხი გასცეს. ეს შეიძლება გასცეს კომისიაში წარმოდგენილმა პარტიებმა და ეს შეუძლია ქართული ოცნების კოალიციის წარმომადგენლებმაც გასცენ პასუხი, იმიტომ რომ მათ ეს ინფორმაცია ჩვენზე მეტად უნდა ქონდეთ. კარგი, თქვენ ბრძანეთ, რომ 5 მილიონია გამოყოფილი ამ სიების გადამოწმებაზეო. ზოგიერთი თავის ხარჯებით გადაამოწმებს ალბათ. თავის ხარჯებზე გასაგებია, მაგრამ მართლა კიდევ ერთხელ მინდა მოგიბრუნოთ ეს კითხვა. რატომ გახდა საჭირო ამდენად დიდი თანხის გამოყოფა და ბოლოს მაინც ვერ მივდივართ ლოგიკურ შედეგამდე? ყველა საგუნდობლობა ამ სიების გადამოწმების მიმართ, რეალურად არ ვიცით რამდენი ამომრჩეველი გვყავს ქვეყანაში. როდის დამთავრდება ეს პროცესები? არ ვიცი, პროცესები მთავარია შედეგი იყოს. ყველა არჩევნების წინ ხდება სპეკულირება ამ თემებით და ამიტომ მთავარი რა არის, იცით, ეხლა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის იწყებს კამპანიას. ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო კამპანია, ვთქვათ, რომელიღაცა სხვა პოლიტიკურმა სუბიექტებმა, ვთქვათ, მომავალში უნდა დაიწყო. ხო, იმ ხალხთან შეხვედრებს, იმ შენი ამომრჩევლის აღრიცხვას აზრი არ აქვს, თუ ეს ყველაზე ფუნდამენტალური საკითხი, სიების საკითხი მოგვარებული არ იქნება. მე არ ვთვლი, რომ 5 მილიონი დიდი თანხაა გამოყოფილი ამ სიების გადამოწმებისთვის. ერთხელ და სამუდამოდ ამ საკითხის მოგვარებას 10 მილიონიც რო დაჭირვებოდა, უნდა გადაეხადა. გასაგებია, მაგრამ რას აკეთებდა რვიანი, შემდგომ ექვსიანი, შემდგომ ხუთიანი დარჩა. ნუ ახლა სამწუხაროდ აი ახლა იგივე კითხვებია რა, ახლა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება ბიძინა ივანიშვილის. პოლიტიკაში მოსვლამდე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს საკითხად იდგა, რომ გარემოს ვაუმჯობესებთ, ამას ვაკეთებთ, ნუ ახლა უბრალოდ მერე იხსნიან პოლიტიკური პარტიები და მათი ლიდერები პასუხისმგებლობას, თორე რესპუბლიკელებიც და ალასანიაც არ აუმჯობესებდნენ, ლიდერები ეგენი იყვნენ იმ საარჩევნო გარემოს, რა გააუმჯობესეს და რაზე აქვთ ხელი მოწერილი. უწყებათა შორისი კომისია. 150 მანდატი, 190-ის ნაცვლად რაზეც ხელი იყო მოწერილი და ეს სიების გადამოწმება. რომელზე აიღეს ამ ხალხმა პოლიტიკური პასუხისმგებლობა? რა შუაშია ბიძინა ივანიშვილი, ან რა შუაშია ეხლა ხელისუფლება? წავიდა ეს ოპოზიციური პოლიტიკური ძალები მივიდნენ, დასხდნენ, ერთი წელი ხალხი ატყუეს, საბოლოო ჯამში რაღაცა კომისიები, ორი კომისია და მივიღეთ 150 მანდატიანი პარლამენტი, რომელსაც ჯერ 190 უნდა ყოფილიყო, რაღაცა გაურკვეველი რაღაცა, შეთანხმდნენ და არავითარი პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ეს ხო მათი გაკეთებულია. ბატონ სერგო, ხო არ ფიქრობთ, რომ ეს ერთგვარი სპეკულირების თემა გახდა მხოლოდ იმიტომ, რომ ერთგვარ გარიგებაში შევიდნენ ერთმანეთთან? ეხლა თვითონვე თქვეს. იმ რვიანის წარმომადგენლებმა ერთმანეთზე გაიშვირეს ხელი, რომ ესენი იყვნენ ერთი მხარე შევიდა გარიგებაში, მეორე გამოვიდა გარიგებიდან. მე ვერავის ვერ დავადებ. ერთადერთი შედეგი, რაც მივიღეთ, ერთი წელი პოლიტიკური დებატებისა და ბატალიების და ამ ერთი წლის შემდეგ აი ეს გაუმჯობესებელი გარემო, რასაც თქვენ ხედავთ. და თუ ეს ასია, გაუმჯობესებულია, მაშინ არავის პრეტენზია არ ქონდეს რა, ეს არის. ჩვენ ყოველთვის ვეწინააღმდეგებოდით ამ რვიანის და იმ მერე შემდეგ ექვსიანის მოქმედებებს, მაგრამ კარგით, მე მგონი კიდევ ეგ გუნდია ზუსტად, რომელიც ახლა კოალიციაშია და კი ბატონო, გადაამოწმონ მეორედ, მესამედ გადაამოწმონ, მაგრამ პასუხისმგებლობას ნუ იხსნიან. კიდევ ვთხოვთ მაყურებელს დასვას კითხვა. ერთი წუთი ესეთი შეკითხვა მაქვს. მე ვარ 16 წელიწადია უმისამართლო. მყავს სამი შვილი, ნუ მოკლედ ამომრჩეველთა სიებით ვართ ხუთი კაცი. სად ვართ მიწერილი, ვინ ვართ, რა ვართ, საერთოდ არაფერი არ ვიცით. რამდენი ხანი, ესე იგი ზვიადის მერე არჩევნებში საერთოდ არც მიმიღია მონაწილეობა. უბრალოდ მაინტერესებს, როდემდე შეიძლება რომ ესე ვიყოთ. სად მიდის ის 5 და 6 ხმა? გასაგებია, დიდი მადლობა. ნუ ხედავთ რა, პრინციპში ეხლა ჟანა გადავედით, მე არა ვარ რა კომპეტენტური ამ საკითხში, უბრალოდ კი, მაგრამ პარტიის ლიდერი ხარ და ვალდებულიც კი ხარ, რომ თქვენი აზრი უთხრათ. სადაც ჩვენ ხელი მიგვიწვდა, ყველაზე პირველი მოძრაობა სამართლიანი საქართველომ ჩაატარა 2010 წლის თვითმმართველობის ადგილობრივი არჩევნების წინ კარდაკარ პროგრამა, მაგრამ მაშინ არ იყო ნება. ჩვენ რამდენი დარღვევაც არ უნდა მოგვეპოვებია და მიგვეტანა, ეს ვერ სწორდებოდა. გამიგეთ, ვერც საარჩევნო უბნის დონეზე, ვერც ოლქის დონეზე და საერთოდ უბრალოდ ეს დარღვევები დაგვრჩა დარღვევებად რა. მაგრამ თვითონ იმ პერიოდშიც კი და მას შემდეგაც მე ვამჩნევდი, რომ და იყო რამოდენიმე ესეთი შეხვედრა, რომ სურვილი და ნება პოლიტიკური ხელისუფლებასაც ჰქონდა საბოლოო ჯამში თვითონაც აინტერესებს თავისი ამომრჩევლის დათვლა, მაგრამ უკვე იმდენად აირია და სწორედ ეს მინდა გკითხოთ, სურვილი და ნება ჰქონდა ხელისუფლებასაც, რომ ბოლოს და ბოლოს სრულყოფილი სია დაედო. რა უშლის ხელს? ფინანსები? აჰა ბატონო, არის ფინანსები. რატო ვერ მივდივართ მაინც? გეტყვით რა, ხელისუფლებამ, ჩემი აზრით, მოიხსნა პოლიტიკური პასუხისმგებლობა, არ აიღო თავის თავზე. მას უფრო მეტი რესურსი ჰქონდა და მეტი, ვთქვათ, ოფისიც და ადმინისტრაციულ შენობაც და კომპიუტერიც და ყველაფერი მაგრამ მოიხსნა პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ოპოზიცია გაჰყვიროდა და ეუბნებოდა სიები, სიები, სიები. კი ბატონო, და მისცა ოპოზიციურ ძალებს ადექით და გადაამოწმეთ. გადაამოწმეს და ვნახოთ ეხლა შედეგი. ვნახოთ, აი რა, ახლა ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვხედავ 99%-იან სიზუსტეს. გასაგებია, მაყურებელს ვთხოვთ. თქვენთან ასეთი შეკითხვაც და თხოვნაც, რა დააშავეს იმ სპორტსმენების, გარდაცვლილი სპორტსმენების ოჯახებმა და ოჯახის წევრებმა, რომლებსაც არც ერთმა პარტიამ და არც მთავრობამ ყურადღება არ მიაქცია და ძალიან დიდი დამსახურება და ღვაწლი მიუძღვით საქართველოს სპორტის აღორძინების წინაშე. გასაგებია, მადლობთ. სოციალური საკითხები და მათ შორის ასეთი ჩვენი ღირსეული მოქალაქეების პრობლემები. ალბათ ეს ჩვენ საარჩევნო პროგრამაში ვილაპარაკებთ, როგორ და რანაირად, მაგრამ წინა ეთერის დროსაც იყო, წარმოიდგინეთ ეხლა სპორტსმენები კი არა, ფრონტზე საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულები, იქიდან ჩამოსული ინვალიდები და 22 ლარიდან რაღაცა. თვალსაცემად პატარა თანხებია, რაღაც კომპენსაციები და ალბათ ეს ჯობია პროგრამულად ვილაპარაკოთ. მე მინდა ალბათ გადავიდეთ უპრიანია ეხლა თქვენს წინასაარჩევნო კამპანიაზე, რამდენად აქტიურად ებმებით უკვე წინასაარჩევნო კამპანიაში და რა ეტაპზე ხართ ამ დროისთვის, იმიტომ რომ ოქტომბერში უკვე არჩევნებია და ალბათ უფრო ეფექტური იქნება, რომ ადრედანვე დაიწყოთ მზადება. თუმცა ბევრად უფრო ადრე დაიწყეთ მზადება, როგორც სხვა პარტიებმა, მაგრამ ეხლა უფრო გააქტიურების სტადიაში ხართ ალბათ. პირველ რიგში მე ჩვენ ამომრჩეველს და ჩვენს მხარდამჭერებს ვეტყვი, რომ 1 ივლისიდან გაიხსნება საქართველოში ყველა რეგიონალური ოფისი. დაიწყებს რეგიონალური ოფისები ფუნქციონირებას და ეტაპობრივად გადავალთ უკვე რაიონული ოფისების გახსნაზე. ჩვენთვის ახლა ყველაზე მთავარი იყო, ჟანა, თუ ჩვენი პარტიის ვთქვათ საიტს და ჩვენ მოქმედებს აქცევენ ყურადღებას, ახლა ჩვენი ამომრჩეველი და ჩვენი აქტიური წევრები კი აქცევენ ყურადღებას. ძალიან ბევრი პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე შევცვალეთ, მიდის დაკომპლექტება. მე ახლა არ მინდა რომ გავემეორო ჩემი წინამორბედის შეცდომები. პარტიაში პრაქტიკულად არ იყო თანამოაზრეთა გუნდი, იყო სხვადასხვა ტიპის ადამიანები, სხვადასხვა წრიდან გამოსული ადამიანები. ერთადერთი საერთო იდეა, რომელიც იყო მაშინ და რომელიც საბოლოო ჯამში ვერ შეინარჩუნებდა ამ ერთ გუნდის პრინციპს, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან კეთილმოძღვრებული ურთიერთობის აღდგენა. დანარჩენი იდეაში პარტიაში სულ განსხვავებული ტიპის ხალხი იყო. ეხლა გუნდი ცოტა სხვანაირად კომპლექტდება, სხვა ტიპის ადამიანებია, ერთი და იგივე პრინციპით, პრინციპულად ერთი და იგივე პოლიტიკური პლატფორმის, ერთი და იგივე ხედვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ბევრ დროს უთმობთ იმას, რომ რაც შეიძლება კარგად შევისწავლოთ ჩვენი თავმჯდომარეები, ჩვენი ის ადამიანები, რომლებიც საბოლოო ჯამში კენჭს იყრიან და კანდიდატებად მოვიაზრებთ რაიონებშიც და თბილისშიც, მათ შორის. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საკმაოდ კარგი რესურსით გავდივართ არჩევნებზე, საკმაოდ სოლიდურ ხმების აღებასაც ვფიქრობთ და მე მგონი და საბოლოო ჯამში, როგორც არ უნდა დამთავრდეს კიდევ ერთხელ ვიძახი, მე ჩვენ ამომრჩეველსაც და მთელ საქართველოს პოლიტიკურ სპექტრს დავამტკიცებთ, რომ ჩვენი მიუხედავად იმისა, რომ ახალგაზრდა პარტია, ჩვენ დავემკვიდრებთ ქართულ პოლიტიკაში ადგილს და საკმაოდ კეთილი, მაყურებელს ვთხოვთ დასვას კითხვა. კი ბატონო. გამარჯობათ. გამარჯობა. მეც მაყურებელი ვარ და მაინტერესებს რა თქვენი სახეების წარდგენება და ოფისის ეს რა ქვია მისამართი. კეთილი, მადლობთ. მე მოძრაობა სამართლიანი საქართველოს თავმჯდომარე ვარ სერგო ჯავახიძე, ქალბატონი ჟანა. არა, თქვენი ოფისის ხო და ოფისის მისამართი წარგვიდგინეთო თავიო და ოფისის მისამართი არის წერეთლის 77 ა, ეს არის კოკა-კოლის მოპირდაპირე მხარეს. თუ მობრძანდებით. კეთილი, ბატონ სერგო, რა უნდა გკითხოთ? ბუნებრივია, კოალიციამ მთელი ზარზეიმი შემოიჭრა ქართულ პოლიტიკურ რეალობაში და საკმაოდ ძლიერ, ასე ვთქვათ, ორგანიზაციად იქცა, პოლიტიკურ ორგანიზაციად, მოდი ასე ვუწოდოთ მათ. მაგრამ დარჩნენ კოალიციის მიღმა სხვა პარტიებიც, ოპოზიციური პარტიები. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ აპირებთ კონკურენციის გაწევას ამ პარტიებისთვის არჩევნებში? ჩვენ ჩვენი ამომრჩეველი ყავს. ჩვენი სექტორი კი, მაგრამ სხვათა შორის რამდენადაც ვიცი დაკარგეთ თქვენ რამდენიმე ადამიანი, თუნდაც კოალიციის სასარგებლოდ, ან პარტიის მიგრაციებიც ხდება ხოლმე ხშირ კი, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. ჟანა, რამდენი ადამიანიც მიდის, ვთქვათ, შეიძლება ორიმდენი მოდიოდეს, ან ვთქვათ ნაკლები, მაგრამ ეს ჩვეულებრივი მოვლენა აუცილებლად წავა. ხა ზოგიერთი ადამიანი ელოდებოდა, ვთქვათ, იმ მოგებული პროცესის დამთავრებას, რომ ხელფასი აეღო და ვთქვათ, მერე წასულიყო. ზოგიერთი ადამიანი ბოლომდე გვიერთგულა და არ იყო დამოკიდებული იმაზე, რომ ვთქვათ, კარდაკარ პროგრამაში დავალიანება რაც იყო ასაღები, იმის გამო არა ვარ პარტიაში და მას სხვა რამე აკავშირებდა ჩვენთან და საბოლოო ჯამში ერთ დასკვნამდე მივედით, რომ უფრო ბუნებრივი წმენდა მოხდა პარტიაში და ვთქვათ, გამოჩნდა ის ადამიანები, ვინ იყვნენ ფულის გამო პარტიაში მოსულები, ვინ იყვნენ ვთქვათ, სხვადასხვა რაღაცების გამო. ეხლა პრაქტიკულად გუნდი, რომელიც დარჩა, ეს არის მართლა იდეის ერთგული, იმ პრინციპის ერთგული, რასაც ჩვენ ვაპირებთ და ალბათ განვახორციელებთ და ამას კიდევ პლუს ემატება ის ახალი ადამიანები, ის შემოერთებული ადამიანები, რომლებიც ჩვენ აზრებს იზიარებენ და რაც შეეხება ვთქვათ ეხლა კოალიციის მოსვლას, ვთქვათ და ზარზეიმით შემოსვლას და არ იქა და ის ყველას წარმატებას უსურვებ და ყველას დამიჯერებთ, რომ ყავს თავისი ამომრჩეველი. ყველას. ბატონ სერგო, ხშირ შემთხვევაში ყველას ყავს თავისი ამომრჩეველი, აი ამ ფრაზის გარშემო ხშირად ხდება ხოლმე კამათი და რა თვალსაზრისით. ერთი პარტია ამბობს, რომ ჩემს რიგებში 4000 ადამიანია გაწევრიანებული, ზოგი ამბობს, რომ ჩემს რიგებში 10,000, ზოგი ნახევარ მილიონსაც ითვლის თურმე, მაგრამ ეს ძირითადად ხდება განხილვის თემა, როდესაც წინასაარჩევნო პერიოდია. შეგიძლიათ თქვათ, თუ საიდუმლო არ არის თქვენი პარტიის რიგები, რამდენ ადამიანს მოითვლის, თუ ეს უბრალოდ პარტიული საიდუმლოები არის? მე გეტყვით ეხლა ზუსტად იმ ციფრს, ესე იგი, ანუ ჩვენ როდესაც ყრილობას ვატარებდით, ჩვენი წესდების ერთ-ერთი მუხლით ჩავატარეთ ყრილობა, რომლის მიხედვითაც პარტიის 1/13-ის მოთხოვნით უნდა ყოფილიყო დანიშნული ყრილობა. მაშინ ჩვენ იუსტიციის სამინისტროში ჩვენი პარტიის წევრების, რომლებთანაც დარეკილი გვქონდა და ჩვენი პარტიის წევრები იყვნენ, ანკეტები დაახლოებით 2500 ანკეტა წარვადგინეთ. ანუ რისი თქმა მინდა? ეხლა მე არ ვამბობ, რომ ვთქვათ ეს 1/13 იყო და არ იქა 7500 პარტიის წევრი ყავს ეხლა დღევანდელი მდგომარეობით, მაგრამ იმ მდგომარეობით, რაც ჩვენ ეხლა მას შემდეგ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება ახლა ქართულ ოცნებაშია გადასული, ძალიან ბევრი ადამიანი ვთქვათ სხვა პოლიტიკურ ძალას შეუერთდა, მაგრამ ალბათ ამის ინვენტარიზაცია და ამის საბოლოო ის, როდესაც დაკომპლექტებას დავიწყებთ უკვე კონკრეტულად ჩვენ უბანზე წარმომადგენელი ყავს, ჩვენ კვალიფიციური სუბიექტი ვართ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოსდება, ბევრი დაგვეკლდება წინა იმიდან ბევრი მოგვემატება. ყოველ შემთხვევაში დაახლოებით 15 საკრებულოს წევრი გვყავს და უკვე გარკვეული გაქვთ მაჟორიტარულ დონეზე თქვენი წარმომადგენლების ვინაობა. დაახლოებით გადაწყვეტილება უკვე მიღებულია 25 მაჟორიტარზე. პრინციპში ქართლი, რაღაც სამეგრელოს ნაწილი, კახეთში, თბილისში გვყავს წარმომადგენლები, დაახლოებით 20-25 მაჟორიტარი უკვე გადაწყვეტილია, მაგრამ უკვე ნელ-ნელა თვით ჩვენ საიტზე ვინმე შედის, ნახავს, რომ უკვე ვდებთ მათ ავტობიოგრაფიას, მათ სურათებს, ყველაფერს და ნელ-ნელა ალბათ ერთ 10 დღეში ყველას გამოვაცხადებთ, მაგრამ ჩვენ ეხლა ვფიქრობთ, რომ პირველ დასაწყისისთვის ყრილობა მოვიწვიოთ, ყველა მაჟორიტარი წარუდგინოთ ადამიანებს და მერე დავიწყოთ რეგიონებში და რაიონებში. კეთილი, გადაცემის დრო რახან იწურება, ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ ბოლო კითხვაზე რაღაცნაირად მესიჯების სახით მიპასუხოთ. სერგო ჯავახიძე რა რეცეპტს გამოუწერდა, ასე ვთქვათ, ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც, როგორ ვუზრუნველყოთ ნორმალური საარჩევნო გარემოს შექმნა? ჯერ კიდევ არის დრო, რომ რაღაც საკითხები მოწესრიგდეს, გასაგებია სიები და ამაზე უკვე ვიმსჯელეთ, მაგრამ კიდევ რა არის, რა სეგმენტია დასახვეწი იმისთვის, რომ მივიდეთ დემოკრატიულ არჩევნებამდე, შემდგომ ეს განვახორციელოთ რეალობაში? გეტყვით, პირველ რიგში არის კანონი, როგორც საარჩევნო კანონი, ისე სისხლის სამართლის კანონი და ასე შემდეგ, სამოქალაქო სამართლის კანონი, ის რომ არსებობს ეს კანონი და შეტანილია ცვლილება, უნდა გაითვალისწინოს და არ უნდა გახდეს ეს ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა გაითვალისწინოს, არ უნდა გახდეს, ვთქვათ, მერე რაღაცა განცხადებების და აპელირების და პოლიტიკური ქულების ჩაწერა. ყველამ კარგად იცის, რომ ვთქვათ, რაღაცა მიცემა, რაღაცა იქ თანხები, ეს არის მოსყიდვა, ხო? აქედან გამომდინარე, ამისგან თავი შეიკავონ და კანონი იყოს უზენაესი. რაც შეეხება, ვთქვათ, ხელისუფლებამ და ვთქვათ, დანარჩენმა პოლიტიკურმა პარტიებმა, ამ მიმართებაში ვიტყოდი ერთ რამეს. რა პრინციპითაც, ვთქვათ, ქართული ოცნება მიდის და იძახის, რომ მე მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზით შევცვლი ხელისუფლებას და მხოლოდ და მხოლოდ აი ამ დასავლური ტიპის შეხვედრებით და ვთქვათ, ამომრჩევლის დაყოლიების და მოძებნის პრინციპი რახან ეს არის გზა არჩეული, დარწმუნებული ვარ და მე ვხედავ ისედაც ნათლად, რომ ხელისუფლებისგან არავითარი ისეთი კატასტროფული ხელის შეშლა არა ჩანს, რომ ვთქვათ, შენ ამომრჩეველი ვინმემ ძალით წაგართვას და ან ვიღაცამ ვიღაცას თოფი დაადოს. პრინციპი სწორად არის ნაპოვნი და მე მგონი ამ პრინციპით გამოჩნდება რა ეხლა როგორ შეიძლება რომ ვთქვათ ვიღაცა ადამიანს თოფი დაადო და ამიტომ რაგემ ხმა არ მოსცეს. იქ საარჩევნო ყუთთან ყველა არჩევანში თავისუფალი იქნება. უბრალოდ არ უნდა იყოს ვთქვათ ის რომ პოლიტიკური ქულების წერა იქიდან გამომდინარე რომ აი ის დააჯარიმეს, ეს დააჯარიმეს, შეიძლება მე და ძალიან მიკვირს ეხლა 7000 ლარი დააჯარიმეს ნაციონალური მოძრაობა და შეიძლება 100,000 იყოს დასაჯარიმებელი. დასაჯარიმებელი უნდა დაჯარიმდეს და აღარ უნდა განმეორდეს, იმიტომ რომ ჩვენნაირი მწირი ფინანსების პარტია კარგავს ძალიან ბევრ ამომრჩეველს, უბრალოდ იმ მოლოდინში რომ ვიღაცა გაცილებით მეც გადაუხდის, გამიგეთ და ეს არ არის ობიექტური რა მაგას. გასაგებია, მაგრამ ამომრჩევლის მოსყიდვად აღიქმება ყველა ის ქმედება, რაც სიკეთესაც დაუშვათ ახორციელებს კონკრეტული პარტიული სუბიექტი ამომრჩევლის მისამართით და შემდგომ ეს ჯარიმების ობიექტი ხდება ხოლმე, ამიტომ ეს ძალიან საკამათო თემაა ზოგადად. ამიტომ თავი შევიკავოთ, ხო, ეხლა. გუშინ უყურებდი დუმბაძის გოგო იყო. მოგელაძის უწყება სწორედ ამ მიზნით არ შეიქმნა, რომ ასე ვთქვათ, აღვირი ამოედოთ პარტიული სუბიექტები. გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ ახლა მე არ მინდა რაღაცა ფაქტების დასახელება, მაგრამ ჩემ თავმჯდომარეებს შესთავაზეს რამოდენიმე 500 ლარი, 1000 ლარი ხელფასი, მაგრამ არ კოალიციაზე არ ვლაპარაკობ, სხვა პოლიტიკურმა ძალებმა გამიგეთ და ეს არ არის რა ეხლა ის ფორმა, რომ ვთქვათ, რადგან ეხლა მე არ ვუხდი ვთქვათ 1000 ლარს, ჩემი ის უნდა, ამიტომ ყურადღება უნდა მიექცეს ამას და თუნდაც ნათია მოგელაძის სამსახურიდან, რომ არ შეიძლება რა, ამიტომ თუ ობიექტური არჩევნები გვინდა, ესე უნდა. კარგით, ბატონო სერგო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა პარტიას მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის. გახდათ პარტიის თავმჯდომარე ბატონი სერგო ჯავახიძე, მე კი ჟურნალისტი ჟანა ასაიძე. მადლობთ. წარმოადგინა სლოგანი საქართველოს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის..